დიდი რომში მდებარე წმინდა 100.000 ქართველი მოწამის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ლუკას უპატაშვილი დილომშვიდობისა მამულკო დაგულოცეთ გილოცავთ დღევანდელ დღეს. დიდი მადლობა ღმერთმა დაგულოცოს გილოცავთ დღევანდელ დღეს ყველას, იმიტომ რომ ეს არის გული და ცენტრი ჩვენი სამშობლოს. მამულკო, აი კალენდარი მოისმინა მაყურებელმა და ყველა წმინდაზე, ყველა დღესასწაულზე, რომელიც დღეს მოიხსენიება, ცალკე საუბარი, ცალკე გადაცემა შეიძლება, როგორც ჩვენ წმინდანებს, ასევე ზოგადად საერთაშორისო წმინდანებზე, სვეტი ცხოვრობა, წმინდა მირიანიდან ნანა, სიდონია, მისტედა, მაგრამ ცხადია თქვენ ძალიან რომ გული და სულია და არა მარტო ქართველებისთვის, მთელი საქრისტიანოსთვის, ვინაიდან დღეს რა დღეს მოიხსენება. აი მოდით ამით დავიწყოთ, წელიწადში ორჯერ აღნიშნოთ სვეტი ცხოვრობას, ცხეთობაც არის დღეს, ხო? Და შეიძლება საზოგადოების დიდი ნაწილისთვის არც იყოს გარკვეული აი ბავშვებს ივლისში რა აღინიშნება, დღეს რა აღინიშნება და სვეტი ცხოვრობას რა მნიშვნელობა, რას ვეიმობ დღეს, რა დღესასწაულობთ. ხო, ზაფხულში ეს არის სვეტი ცხოვრობა, ანუ ტაძრის დღესასწაული, ანუ 12 მოციქულის ხსენება, ვისახელზეც არის ტაძარი აშენებული. რაც შეეხება დღევანდელ დღეს, ეს არის მცხეთობა, ეს არის საუფლო კვართის ხსენება, ეს არის საერთოდ აი მცხეთა რომ მცხეთა და საქართველო რო საქართველო აი ეს არის სწორედ ეს საძირკველია რომელიც ასე ვთქვათ ისეთი საძირკველი გვაქვს რომელიც არასდროს არ გვიმტყუნამ და რომელმაც შექმნა ჩვენი კულტურა და ჩამოგვაყალიბა ჩვენც ამიტომ დღევანდელი დღე უფრო არა ტაძრის დღესასწაული, არამედ ეს არის აი მოვლენის დღესასწაული, რომელიც როგორც თქვით, ეს არ არის მარტო საქართველოსთვის მოვლენა, ეს არის როგორც თქვა ღმერთი მეტყველებს. აი კვართი ყველაზე დიდი სიწმინდეა, რომელიც ესე იგი ქრისტიანობაში არსებობს და რომელიც შეიძლება არსებობდეს. აი კვართი არის ყველაზე დიდი სიწმინდე. და აი მისი მდებარეობა, მისი საერთოდ განსაზღვრულობა ის რო არ დაიყოფოდა ამაზე ჯერ კიდევ ესე ქრისტემდე 1000 საუკუნეში დავითი წინასწარმეტყველებდა რომ განიგდებდნენ წილს მის კვართზე, თუმცა სამოს განიყოფდნენ ოთხნაწილად და აი ესეთი საოცარი რამ აი ესეთი ნიუანსური რაღაცა მოხდა და საოცარი რამ მოხდა რომ საქართველოსი აღმოჩნდა მაშინ როდესაც იმდროინდელ მსოფლიო ცენტრალური ქვეყნებისთვის საქართველო ნუ სადღაც ჩრდილოეთის ქვეყანა იყო და ისეთი მნიშვნელოვანი არ იყო მაგრამ აი რაღაცა ისეთი განსაკუთრებული მოხდა საქართველოსში რომლითაც იმ დროინდელი ესე იგი მაცხოვრის ჯვარცმის პარალელურად ისეთი რამ მოხდა რომელიც დღესაც აკვირვებს ადამიანს და დღესაც ეტალონურია ღმერთის სიყვარულის თან მიმართებაში ანუ იქ როდესაც მაცხოვარს აფურთხებდნენ, სცემდნენ, დასცინოდნენ, დასცინოდნენ, შეურაცხყოფდნენ, ჯვარსაცვამდნენ. აქ, ესე იგი, იმ მეომრის პასენაკის დარტყმის ხმა რო გაიგო სიდონიას დედამ, ელიოზის დედამ, ესე იგი იმდენად განიცადა, რომ ადამიანი გარდაიცვალა. წარმოიდგინეთ, ესე იგი როგორ უნდა უყვარდეს მას ღმერთი. ასე შეიძლება მეფრო როგორ გაიგო აქ, სწორედ ეს არის, აი სულიერი კავშირი. აი საერთოდ ნუ ერთი ღვთისმეტყველი ამბობს, რომ ადამიანი ცოდვით რო არ დაცემულიყო, ეს მე-19 საუკუნის ღვთისმეტყველია, მას ფოსტა და ტელეგრაფი არ დაჭირდებოდაო. იმდენად დიდი თვისებებია ჩადებული ადამიანში, იმიტომ რომ ადამიანს რეალობაში ძალიან დიდი შესაძლებლობები აქვს, იმიტომ რომ ჩვენი სული ეს არის ღვთისგან შთაბერილი ჩვენში, ანუ ჩვენ ღმერთის ნაწილი ვართ, ანუ ღმერთი ვართ ფაქტიურად. ღმერთნი სამეხართ და შვილნი მაღლისანი თქვენ ყოველნი, ჩვენი წარმომავლობა ღვთაებრივია. და რა თქმა უნდა, თუ ადამიანი ამას დაკარგავს, მე პირუტყვის დონეზე ეცემა, რა თქმა უნდა. ანუ პირუტყვს არ აქვს ღვთაებრივი წარმომავლობა, თუმცა შემოქმედება კი არის ღვთაებრივი, მაგრამ აი ღვთის შვილობაზე პირუტყვი არანაირად არ იმას შვება, რა ქვია, პრეტენზია არ აქვს და ჩვენ ეს უნდა გქონდეს და აი ეს საოცარი რამ ხდება ჩვენს ცხოვრებაში. თქვი რომ აი კვართის მდებარეობა, მდგომარეობა, ეს ყველას აინტერესებს, ვისაც ღმერთი უყვარს. ნუ ახლა ვისაც ღმერთი არ უყვარს, თვითონ ღმერთი არ აინტერესებს, მაგრამ ნამდვილად ჩამოიყვანო საქართველოს. აი წმინდა ნინომ რო აი პატარაობიდანვე აინტერესებდა სად არის
არის ის ყველაზე დიდი სიწმინდე, რომელიც მათ დარჩა ამ ქვეყანაზე მაცხოვრ ნაწინასწარმეტყველები 10 საუკუნით ადრე. საწავიდა ეს კვართი და მან ისწავლა, რომ ეს და ის მას აუხსნეს, რომ ეს არის საქართველო, ჩრდილოეთის ქვეყანა. წამოვიდა, შემოვიდა, დარჩა საქართველოში და 65 წლის ასაკში აღესრულა მთელი ცხოვრება საქართველოში ცხოვრობდა. Ra muzdravebs am dros adamians, ra tkma unda siqvaruli khtisa, ra tkma unda isegi ghmertan akhlos qopnis survili da ai ghmertma tavis isitsmindeebi datova da es sitsminde ai saotsrad mokhta ro sakartveloshi mokhta, imitom rom ak aghmochnda is gulis khmiereba, is tavdadeba pirlvelat ვინც ესე იგი ქრისტე განიცადა, ვინც დაამოწმა მისი ჭეშმარიტება, ვინც ესე იგი გამოხატა სიყვარული ღვთისა, ესე იგი მოწამეობრივი თვალსაზრისით ეს იყო ელიოზის დედა, სიდონიას დედა და მე სიდონიამაც ჩაეი, როდესაც ჩამოაბრძანეს კვართი, სიდონია რომ ჩაეკრა გულში, მანაც ისე განიცადა, ესე იგი ქრისტეს შემოქმედის მკვლელობა კვლელი ადამიანებისაგან, რომ ისიც გარდაიცვალა. Ესე იგი წარმოვიდგინოთ, როგორ ყვარებიათ ამ ადამიანებს ღმერთი. Ეს ესე იგი სანიმუშო ქრისტიანობაა და ქართველები ამ დროს, რა თქმა უნდა, არა ვართ ქრისტიანები, ვართ წარმართები, მაგრამ აი შემდგომში და შემდგომში ჩვენ ჩამოვყალიბდით ქრისტიანულ ერად და აი როგორც წმინდა გიორგი მთაწმინდელი ამბობს, რა დროიდანაც ჩვენ ქრისტეს შემეცნების ღირსი გავხდით, ჩვენ მისთვის არ გვიღალატია და არც უღალატებს. Ეს ღმერთმაც ნუქნასო და აი ჩვენ ილია ჭავჭავაძე, ილია მართალი როგორ აფასებს ჩვენ ცხოვრებას, თუ ქრისტე ღმერთი ჯვარს ეცვაო კაცობრიობისთვისო, ეს ერთი მუჭაერი ქართველთაო ჯვარს ეცვა ქრისტესთვისო და აი ჩვენ რაღაცნაირად მოგვემადლა ეს კვართი უფლისა და ყოველთვის ჩვენ ქრისტეს მოყვარულიერი ვიყავით. ჩვენ დღესაც გვიყვარს ქრისტე, შეიძლება ჩვენ ოქროს ხანა დავკარგეთ ოღონდ, იმიტომ რომ ქრისტეზე მეტად რაღაცა შევიყვარეთ და ეს რაღაცა რა თქმა უნდა სიამოვნებაა, შვება სიამოვნება და აი მაგრამ ქრისტე მაინც გვიყვარს და თუ ჩვენ პირველ ადგილზე დავაყენებთ ქრისტეს, აი ჩვენ ვიქნებით აი ზუსტად იმ დონის ქრისტიანები და შემდგომში წმინდანობაც შეიძლება და ეს მიზანი უნდა იყოს შენი, აუცილებლად ისეთი იქნები, რომელთაც სიცოცხლეც კი არ ენანებოდათ ღმერთისთვის და ეს ძალიან გონივრულია, რომ რაღაცას არ ებღაუჭები ამ ქვეყანაზე, როგორ, როდესაც შენ ღმერთთან მეგობრობა და ერთობა გეთავაზება, ამას უნდა მიხვდე, ეს უნდა დაინახო და ამას მიხვედრილია ჩვენი ერი. მამალუკა, აი თქვენ ბრძანეთ, რომ მართლაც ეს გამორჩეულია ქრისტეს კვართი, ასე ვიცით ჯერ კიდევ საუკუნეებით ადრე ნაწინასწარმეტყველების შემდგომ წილისღა, რომელიც ზეითი ყურელი და აი ეს უდიდესი სიწმინდე არის ცხეთაში, რის გამოც ახალი იერუსალიმოდ გამოცხადა ცხეთა და ამის შინაარსი ეს არის, რაც მაშინ ცხეთაში, ისრაელში ამ ხალხმა რაც ვერ შეძლეს და ვერ დაინახეს ცხეთა მიწურთა, ცოტა მაიღო თავის თავზე, რის გამოც არის გამოცხადებული ახალი იერუსალიმში. ზოგადად რომ განმარტოთ და კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენ სწავლებდა მსმენელს, კვართი რა ის სიმბოლოა, როგორც ზეითი კვირველი, ჩვენ უჩით რომ ეს მთლიანია და განუყოფელი. ეს განუყოფლობა ასევე ალბათ ეკლესიის განუყოფლობას გულისხმობს და სიმბოლო, კვართი სიმბოლო რა არის ჩვენთვის სულიერი ასპექტით. კვართი ცოცხალის არწმუნოების სიმბოლო უნდა იყოს. აი იერუსალიმე მაგალითად დღესდღეობით მსოფლიოში ითვლება, რატომღაც თვლით ქრისტიანები, რომ ყველაზე დიდი წმინდა ქალაქი თუ წმინდა ადგილი ეს არის იერუსალიმი. არა და იერუსალიმი არის როგორ ვთქვათ, აი რელიგიური ტურიზმის ერთ-ერთი ცენტრი, თორე იქ ღვთისმეტყველება არ აღესრულება. იქ ქრისტე როდესაც ჯვარს აცვეს, კრეთსაბმელი გაიხა იმ ტაძრის და როგორც წმინდა მამები თარგმნიან აი ამ ფაქტს, რომ არაფრის გამო უცებ მიწა იძრა და კრეთსაბმელი გაიხა. დატოვა სული წმინდა, სწორი ის ძველი აღთქმისეული ეკლესია და ესაიას წინასწარმეტყველება ახდა, რომ დაუტევებდა ღმერთი თავის ერს და წარმართებში წარმართები გახდებოდა მისი ერი და აი ეს რაღაცა საოცარი რამ მოხდა და
Sad ari sahto madli, sad cavida, rogor cavida, amaze kvarti pirdapir mianishneps, rana ramuhta am dros, tsarmartul kveqanashi chamobrzanda es kvarti, da rats unda momxdariqo Ierusalimshi. Is mohta tschetashi, tschetheli ebraelebis tsiakhshi. Am adamianebis, romlebsats esi igi rogor qvarebiat ghmerti, ais gamochnda, ai mati ori prtsqinvalde tsarmomadgenlis chveni tsmindanebis esi igi sakhit. Rogor ganitsades mat da esi igi Eliozis dedam saotsari ram tkva, mshvidobit meupeba uhuriatao. Anu tkven pirveli eri odesghats iqavito ghmertis tsinasheo, magram mshvidobito ukveo, tkven mokalito shemokmedio da ver sheitsanito is. Nu, prostoret ki sheitsnes da inakhes, magram nu rats gaaketes is gaage shegnebulat mokhta es qovelive. Da ai tsarmovidginot ro es ar momkhdara ak. Da sakartveloshi arasdros ar momkhdara es shemdgom. Chven arasdros ar vighalatia Khristestvis. Chven sheizleba chven tavs ughalatot, magram ai Khristes ar ughalato. Me bevr adamiantan mkhonia kavshiri, chodvis moqvare is es. Usitqot, upirobot tsams, khedavs, ganitsdis da uqvars ghmerti. Tkven tarmodgens 210000 muzamis sakhelobis tazas, romlebis nateli magalitia Khristestvis tavganzirvis, kho rasats tkven bzanebs. Es saotsari, ro shen, ese igi siqvaruli realobashi, magartad ghmertis siqvaruli, samshoblos siqvaruli, moqvasis siqvaruli, shvilis, meuglis თავის თავში გულის ხმობს და ქართველთა ეს გრამატიკული წყობითაც აისახება სიტყვა მიყვარცში და აი გულის ხმობს რომ შენს თავზე მეტად უნდა გიყვარდეს. Თუ შენს თავზე მეტად არ გიყვარს ღმერთი, ნიშნავს რომ არ გიყვარს. Და რაღაცა გაუგებრობებში მოხდები ყოველთვის. Ამიტომ ერთი რაც უნდა გააკეთოს ადამიანმა აუცილებლად შეიყვაროს ღმერთი მთელი თავისი სულით, გულით, გონებით და მთელი თავისი შესაძლებლობით. Ამა უკა რას განსახიარებს სვეტი ცხოველი და სვეტი ნათლის ამის შესახებაც ვისაუბროთ. Ზეცასთან ერთობას. Ai Sidoniam brat, tkva, ro es aris qvela sasurvelze upro sasurveli. Ese igi tu rame sheizleba inatro am kveqanaze, amaze dits veraperso er inatreb. Me magalitsat piradat vitqvi chems emotsieebs, ro ese igi saotsrat aghvikvam da khedav da vgrdznob im udides madls, romelits mtskhetashia davanebuli da mere sakartveloshi. Magazia tu gavedi sa zgorgare, te ești suli macro, te stau vrundevi. Da, am madals hedau. Haerit ar chance, în principiu și fizicurat, magram hoarse, bo zdai, Kriste, hmertica se mokmedevs, uhilavat mokmedevs, e sunda igrzno. Hvala pers toali verda inahaus, ragaca, gulma unda da inahozda, a doba hmertis rocioni serivart, romelic guliti hedebada, gulis hurit ismens, ღმერთის სიტყვებს და სვეტი ცხოველი ეს არის კავშირი ღმერთთან. Ეს არის და პრინციპში აი ეს ვფიქრობდი რა არის საქართველო. Ეს ქართველი ეს არ არის გენეტიკური მოვლენა. Იმიტომ რომ ესე იგი მაგალითად ჩვენი პირველი ქრისტიანები იყვნენ ებრაელები, პირველი მოწამე იყო რაჟდენ სპარსი, თბილისის მფარველი აბო თბილელი არაბი, შუშანი კი ყავდეს ჩვენ დიდი წმინდანი, ქართველები ებრძვიან ქრისტიანობას და შუშანი კი იცავს. Ანუ ქართველობა ჩემთვის ეს არის ქრისტიანობა. Da, ეს ქრისტიანობა კი ეს არის და ჩვენ ერთი თვისება გვაქვს კიდე რომ ჩვენ რაღაცნაირად აი შინაგანად ჩვენს თავში ვაფიქსირებთ რომ ესე იგი ადამიანური ლოგიკით კი არ უყურებთ სამყაროს. ესე იგი ადამიანები როგორ არის რომ სახელმწიფოება თუ ყოფთ ქვეყნე ესა დედამიწას ყოფ სახელმწიფოებად, რასებად და ასე შემდგომ. ქართველებს ეს ახკმა არ აქვს. ჩვენ ყველა ღვთის ქმნილებას ვეძახით კონკრეტულად ადამიანს. Ანუ ეს არის ჩვენთვის ადამიანის შთამომავალი. Ჩვენ არ ვყოფთ ნაწილებად. ჩვენ გვაქვს აი ესეთი ჩვენ საუკეთესო გამოვლინებაში გვაქვს ეს საოცარი ხედვა, რომ ჩვენთვის არ არსებობს საზღვრები. Ჩვენ შეგვიძლია უსაზღვროთ ესე იგი გვიყვარდეს ყველა
tu ce sau că te sotui sebe, ca să cans mi-utsemt. Da, ai es hedua, aris hedic hove, limitoro, quarti es cuenic utunile bag iar aris, es aris ubralut hmertma ragazat qua amit, hmertma ragazam dgomareuba și ceagoagena cuen. Merodaviba de ac, se ghisa cartueloși, raris, ce mi-am tavari movale obada, sunt picrob de amas, raris, sa cartuelo, ramoulenada, sa cartuelo are ai quartis mțueli cu ana. Și ai patriarchi cadagheb, da, mero, movinatele, ai ori samit ales manzel de intensiura, dar este cea mai veche, da, ce am șiro, hmertiu curtheva zguazele, so cartuelo, so vaciunotom, sopliu, so rugoriunda, ico, so adamianio. Adamiani, da, îmi doresc creștinii, Adamiani unde găhtes, anu, tiscnile ba unde, osda, merti mașii unde găhurtzildes. Sfetit scholi, am însuie la creștin boluri gămuhatule ba, îmi tomrom, esegi magalitate, ico survili, tismindani nos drosat, David agmașene bliz drosat. Rom, este că cuarti cuari, dacă arză luli de logicuri, rom, modi de movi povot, izda, tapani, cet mazda, smindat da obrzanut, smindani nu am istina unde zavida. Rom, ce nu tuisa că mari si aris is rom, vicit rom, cui parosi si ahlove și aris, dacă arză luli, e cuarti. Ahmașe nebelsat, David Ahmașe nebelsat, conda ce neba. Rom, arșehe, bude, da. Urzmono e barga moevli namaši. Da, upro esegi, fizic urnit se uprometat, shen esegi, aes simbolurat unda gesmodes. Vin har, sad daibade, rogori har, rogori unda iho. Da, is unda igrdzno, is magnitis ulieri rac. Схеташия. Теория из пасхисим гебнова гавиазрот ту ра гагвачния. Да. Да, ყველა ერთ ყველა ადამიანს თავისი როლი აქვს, თავისი ჯვარი აქვს, ასე ვთქვათ, ხო უფლის წინაშე და ეწერან თქვენაც ძალიან მამა უკარაზეც საუბრეთ, რომ ჩვენს ქვეყანაში ასწორეთ ხომ დავანებული უფლის კვართი და ეს გარკვეულწილად ძალიან დიდ პასუხისმ გებლობას უგმატებს თქვენ ძანეთ, რომ ჩვენი ქვეყანა არის სწორედ მცველი კვართის, ხომ? ეს ასეც არის, მაგრამ ai dreptul de a spune de când guacus gazrebuli, este pasuchism gebloba gazrebuli, este tu romeli cu agnis schiile biuat, da raguevale, ba da raris treni misia, să tăcut. Ertel, mama e premuvat obedelski, ertel, ertel, ma cartul, ma raguie schiile bau. Nu este ritoricul, ertel, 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 atunci picrob, da, mazit zalian. Întoară, este tiki, tu ai pasul izgari și arna da, etoa, da, este tiram, etoa, ro, tu ai în aparat să-mi padze to, tu ai zgir seul, în aparat să-mi padze to, da, tu ai capricul indevito. Da, martla, ai vrțcinuale, va da, mie nisa, când ne batem șoaniere, va da, mie nisa, misi și nagani sam harodan modis. Tu Adamians, uharia, misi toale bi prțcinaus. Tu Adamianiș pothaus, nu rațarunda șei, mosos, masa, ara, kes prțcinuale, va da, quarți ari nacina țarmet, uale biro, taviz, jamam de. Is ikneba uhilavi, da mova droro is gaixneba. Is erogorc, tkvat Ioane Zosimes წინასწარმეტყველებაში rom aris ro damarhulia ena kartuli. Da upatioa es qovelvi, ara da kartuelebs saotsari istoria guak. Ჩვენ, ესე იგი, ჩვენს სამშობლოსო მკერდი გადაუღეღეთო და ზედ ქრისტიანობას დაუდგით ტაძარიო. Ქვება თუ ჩვენი ძვლები ვიხმარეთო და კირად ჩვენი სისხლიო, ყველაფერი გავწირეთ, ყველაფერი შევწირეთ და მაინც გადავარჩინეთო და აი წარმოიდგინეთ ეს ღირსება უნდა გქონდეს ჩვენ და ამ ღირსებით უნდა ვიცხოვროთ. Ჩვენ უფრო მეტიც ოქროს ხანა გქონდა და რუსთაველის ეპოქა გქონდა აღმაშენებლის თამარ მეფის, მაგრამ დავკარგეთ და ჟამთა აღწერელი ამბობს რატომ დავკარგეთ. Da, am văzut rom cartole mai odai vitez cu xmertis si quarulio, da am cu ne urșebas iames mietzne no da. Ai drem de tu rami argamum dis merogort cartwells antrenors, urșebas iame guishli samashi xels. Romelis gamu xatole bat bevrameshi sheidle bat da pixiros katsma da tu chuen xmertis si quarus pirul adgilze davagenet.
Tidgoris mi-a omarit chiar, da, răgază ai, minda niște bide, ai Rustavelis, seti Mossad zoni pironi băxte bide, mi doro, peori, genetic urat argitui seba, țuenși, țad, derz țuenși, rugurt, xmertis șuilși, da, rugurt, concretulat țuenieris șuilși, magram tușe, namazgasa cani armie, ți mașin radkma, unda sarvele biga mravleba. Da, șen, arg tu se bebs, ga cane bisa șolva armie, ce ma gam zar de bișen, gam zar epsos. Erdogan, s-a pus kit hom in de gaugzel, s-a tic hovul, s-a tic azaria, s-a rudau și a demen maricodus, ra, șinar, s-a ramadli, ar umidi, ar tac rebul, mi si ușuenir, si arhitector, ti madli, s-a prurat, s-a ucer motit ce basit. S-a tic azaria, s-a dat mepe de tuple berian, da, zeul, s-a dat adicilot, i curt hebuden, mepe, patriarch, episcopus, se bitrem de stel, de vesaris, tavarit azaria. Tumca, ertel maxos, ertel mamă mulțul not quorum, meu meguna oru, scote rigid gebuda am tazarși. Ce mi ce mi dați rebule? Eu și redau de ori tu scoie și mi am ita zădesc, ali am studiat reprearele, deci un hedeu te crigepsta, arată ești să rugăți audit, mă gram. Titko sa este ashuz gebluba tu es picria argox ca azrebul rom, martla ce uzlubili, rom ca ui azreb, asta ca un sau prop, rari tavan rebuli, scheta și tot ești holul și togadat. De aici martla aricos. Tunat oul de rigebi, de când a șeholat, uprometi uchoilie. Ai acest moment, e salvat, asta nici nu am avut. Trebuie să aveți nirul beuri halchiceaua, e scargie, datcma un italian cargie, mă gram. Titkos martor, tot cum e octombrie, cu accent de bărbat, s-a tot cholul și aici, Madrid, dar nu bulez, hot rieb și titkos asta era, da, e se ceaule, da, ule, uităm zarape. Cartul inat comiro, tura șaulis, patronii, otreșie, da, pantaso, da. Cuvela ze didisit minde, acari da cartelul. Cuvela ze didisit minde, zogada, tai sam caroși arar se bub supromedisit minde. Tanagmu sa ulica cartelul și uplisco arti, da sa ulica cartelul și uplisco arti. Es cu sau țari ramia. Da, es nici nu sunt zalian didi madliac. Da, ce-n, se igi, tkvat rodesat, tkvat musalucat mi udivart, schoak vechi nu fide, esrat, cum unda, arbia. Madeli unda vedzebot, ara ragatsa nipt tan sheheba, aramet madel tan sheheba da. Es madeli im khela aris mtsxetashi, magalitsat me rodesats zalian zalian da qvelaze zalian rotsa gamichirdeba kholme, mivdivar sveti tskhovelshi da. Ubro daujdebi ik da ragatsa ai nu esegi 2-3% ze qop mobilus ro. Da teni sashvalebas mistsem mere da on ragatsa ai rogur kitkhai tsamebshi As procente de vite, vite. Da, ești un daugus, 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 ești შვილებს პარავდით ერთმანეთს თუ როგორც ახლა და ყიდიდით მას და ნუ საშინელება იყო დაშლილი იყო ქვეყანა რვა ნაწილად მე-15 საუკუნის მეორე ნახევრიდან საშინელ მდგომარეობაში აღმოჩნდა ჩვენი ქვეყანა და მაგრამ მაინც გადარჩა იმიტომ რომ ჩვენს ერთს ყავდა ძალიან ღირსეული ადამიანები ყოველთვის ყოველთვის და ერი ზოგადად ყოველთვის ესე იგი ეხლა რაღაცნაირად ვიღაცა ცდილობს რომ ტენდენცია ეგეთი გახადოს რომ ჩვენ ვართ რაღაცა მესამე დონის ერი ან რაღაცა ასე შემდგომ არა და ესე არ არის ერზე მსჯელობენ მისი საუკეთესო წარმოადგენლების მიხედვით ერზე ადამიანზე მსჯელობენ მისი საუკეთესო თვისებების მიხედვით თორე ეხლა ნაძირალას მიხედვით და იმის მიხედვით ვერაფერს ვერ შევაფასებთ და მადლობა ღმერთს რომ ჩვენ გვაქვს საშუალება რომ ვიყოთ გაბრწყინებულ მდგომარეობაში ვიყოთ გადარჩენილ მდგომარეობაში და ვიყოთ ღვთის ღმერთთან ერთად მცხოვრები. დიდი მადლობა მამა. კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღეს. შევახსენებთ მენელს ვეთი ცხოვრების შესახებ, მირონდინარე კვარტის შესახებ გვესაუბრებოდა. დიდი ღომში მდებარე წმინდა 100,000 ქართველი მოწამის სახელობის ტაძრის წინამორბედ დეკანოზ ლუკას სუპატაშვილი. აქვე ერთი ინფორმაცია. ტრადიციულად იკეტებოდა ხოლმე ამ დღეს ხეთა ჭირდებოდა საშვები. ახალ გაწყვეტილებით რა ძალიან კარგია, არანაირი საშვი არ ჭირდებოდა. ნებისმიერ შეგიძლიათ ჩავწანდეთ და მოვილოთ გნებოთ ტრანსპორტით, გნებოთ ფეხი დღეს ხეთა სვეთი ცხოველი.